და ახლა რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძეა ჩვენი სტუმარი ამ თემის განსახილველად. მოგესალმებით ქალბატონო ხათუნა. მოგესალმებით საღამოშვიდობისა. ქალბატონო ხათუნა, რა შეთანხმებაზე მუშაობენ პრემიერი კვირიკაშვილი და რესპუბლიკური პარტიის ლიდერები? რას ნიშნავს ორპარტიული შეთანხმება, რომელზეც თქვენ საუბრობთ? მაგალითად, ვიცე-პრემიერი კახი კალაძე ამბობს, რომ არანაირი სტრატეგიული შეთანხმება სინამდვილეში მხოლოდ ორ პარტიას შორის არ მიმდინარეობს. რას მოიტანს ასეთი შეთანხმება თქვენი შეფასებით? მაგალითად, საარჩევნო სიებში რესპუბლიკელები ცალკე იქნებიან და თუ პარლამენტში მოხვდებიან, ითანამშრომლებენ ოცნებასთან თუ გაერთიანებულ სიაში ვიხილავთ, თუ რას გულისხმობს ასეთი შეთანხმება? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. შეკითხვა ბევრია და ჩვენ მზად ვართ ვისაუბროთ ამ ორმხრივი შეთანხმების შინაარსზე, რას გულისხმობს ის, მაგრამ დეტალებზე რა თქმა უნდა დღეს ვერ ვისაუბრებთ. ჩვენ შეხვედრის დროს პრემიერთან გამოვთქვით მსაუბრა, მან აღნიშნა ასევე მთავრობის სხდომაზე, პირველი განცხადება მისი იყო იმასთან დაკავშირებით, რომ ის ხედავს ძალიან მნიშვნელოვნად მიაჩნია ის, რომ პარტია ქართული ოცნება და პარტია რესპუბლიკელები თანამშრომლობდნენ სამომავლოდ და სამომავლოდ მან ისაუბრა, რომ იარსებებს ორმხრივი შეთანხმება ორ პარტიას შორის. შეკითხები ბუნებრივია, როგორი იქნება ეს შეთანხმება. ბუნებრივია ისიც, რომ ორი პარტია საუბრობს სამომავლო შეთანხმებაზე. ჩვენ გვაქვს გამოცდილება უკვე სამწლიანი თანამშრომლობის, კოალიციურ რეჟიმში თანამშრომლობის. ჩვენ დღეს 2012 წლიდან განსხვავებით გვაქვს მრავალპარტიული, ორპარტიული, უფრო სწორად აღმასრულებელი შტო, გვაქვს კოალიციური ადგილობრივი თვითმმართველობები, როგორც საკრებულოში, ასე რიგ შემთხვევაში აღმასრულებელი შტოებიც. ჩვენ მივედით ურთიერთობის და თანამშრომლობის ის იმ დონემდე, როდესაც შეიძლება ვთქვათ, რომ გვაქვს ევროპული კოალიციის ნიშნები. ჯერ არ არის კოალიცია მთლიანად ევროპული და გვინდა, რომ დავამკვიდროთ ევროპული კოალიცია, როგორც საფუძველი დღეს იმისთვის, რომ 2016 წელს შევხვდეთ ისეთ რეჟიმში, წინასაარჩევნო კამპანია, წინასაარჩევნო რეჟიმი იყოს ისეთი, რომ ამორჩეულმა ზუსტად იცოდეს, რა პასუხისგებლობებია განაწილებული პარტიებს შორის, რა თემებზე თანხმდებიან პარტიები, რა არის პრინციპები, სადაც ისინი ერთმანეთს უფთმობენ, სად არის კომპრომისი, სად არის პრინციპული საკითხები, რაზეც პარტიები ამბობენ, რომ აი ამის იქით მაგალითად ჩვენ არ დავთმობთ. ან ეს არის ჩვეულებრივი პროცესი ევროპულ კოალიციაში, მაგრამ აქ კითხვები გაჩნდა თქვენ იცით ქალბატონო ხათუნა, იმიტომ რატომ არის ეს ორპარტიული, როდესაც კოალიციაში რამდენიმე პარტია შედის, რა შვებიან ამ დროს სხვა პარტიები და როგორ განისაზღვრება თქვენი ურთიერთობა სხვა პარტიებთან, რომლებიც აგრეთვე კოალიციაში არიან? კი ბატონო, ამ შეხვედრის დროს არ ყოფილა საუბარი იმაზე და არავის არ უხსენებია ეს, რომ კოალიცია იქნება ორპარტიული. მაგალითად, ჩვენ ერთმანეთს შევხვდით, რესპუბლიკური პარტიის ლიდერები, გადაწყვეტილების მიმღები ადამიანები პარტიაში, ჩვენ ვიყავით უფლებამოსილი პარტიისგან, რომ ამ შეხვედრაში მიგვეღო მონაწილეობა, და პრემიერ-მინისტრი, რომელიც არის კოალიციის ლიდერი და არის პარტია ქართული ოცნების გაცხადებული ლიდერი, დეკლარირებული ლიდერი, ის მალე გახდება პარტიის თავმჯდომარეც, როგორც გაცხადებულია ყრილობაზე. ამიტომ ჩვენ ვისაუბრეთ ერთმანეთს, როგორც გადაწყვეტილების მიმღები პირები ორი პარტიიდან და ბუნებრივია საუბარი იქნებოდა ორ პარტიას შორის ურთიერთობაზე და როგორ ხედავთ ჩვენს ურთიერთობას. როგორ გაგრძელდება ეს პროცესი, ამას დრო გვიჩვენებს. ეს არის პოლიტიკური პროცესი. ჩვენ ორმა პარტიამ გავაცხადეთ, თქვით, რომ მზად ვართ სტრატეგიული თანამშრომლობისთვის. ჩვენ დღეს ვართ კოალიციურ რეჟიმში, ხუთი პარტია კოალიციაში, გადაწყვეტილება მიიღება კოალიციურად, მაგრამ დღეს უკვე ჩვენ უნდა დავიწყოთ ფიქრი, როგორ ვაპირებთ 2016 წელს შევხვდეთ. გაცხადებული არის, რომ ყველა ორიენტირებული ვართ, არცეთი პარტიისგან მე სხვა პოზიცია არ მომისმენია, რომ კოალიციურად შევხვდეთ 2016 წელს. Ну, არის საუბრები, რომ ცალკე ვიყაროთ კენჭი, მაგრამ გაცხადებული პოლიტიკური განაცხადი პარტიებისგან არის, რომ კოალიციურად შევხვდეთ 2016 წელს. ამ პირობებში დაწყება ორ პარტიას შორის, ორ ძირითად პარტიას ვახსენებთ ხოლმე, იმიტომ რომ ქართული ესობა, რომ პირველი პარტია და ძირითადი პარტია კოალიციაში, ამას კითხვებს ნიშნები არ არის, პრემიერის პარტია ეს პარტია, მეორე პარტია რესპუბლიკელები, ეს ჩვეულებრივი მიღებული ფორმა დასახელების არის პარლამენტის თავმჯდომარის პარტია, ესე რომ დავარქვათ, ეს ორი პარტია, რომლებიც შევხვდით ერთმანეთს, საუბრობთ სამომავლო თანამშრომლობაზე. მე მგონი კითხვის ნიშნები ამასთან დაკავშირებით არ უნდა იყოს, კოალიციური პარტნიორებისგან არ ყოფილა კითხვები, რატომ უნდა ვითანამშრომლოთ ჩვენ, როცა უკვე ვთანამშრომლობთ? საუბარი იმაზე, რომ უფრო გამჭვირვალე იყოს ჩვენი თანამშრომლობა სამომავლოდ. გასაგებია, როდესაც თქვენ საუბრობთ იმაზე, რომ
ჯერჯერობით არის გაცხადებული მიზანი, რომ კოალიციურად მიხვიდეთ არჩევნებამდე. აქ ყოველთვის გახსენებენ თქვენ რესპუბლიკურ პარტიას გულისხმობ თქვენს რეიტინგს. კოალიციაში პირდაპირ ძალიან ბევრი ხმამაღლა საუბრობს, რომ რესპუბლიკელებს დამოუკიდებლად არჩევნებში ბარიერის დაძლევის შანსიც კი არ აქვთ. როგორც რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე, თქვენ რას ფიქრობთ ამ საკითხზე? ხომ არ გაქვთ რაიმე ციფრები რესპუბლიკელების რეიტინგთან დაკავშირებით? დღეს ამ თემაზე ლაპარაკი არ მეგონია რომ იყოს პროფესიონალური, იმიტომ რომ ბოლო არჩევნებზე არც ერთ პარტიას, რომელიც კოალიციაში შედის, ცალკე არჩევნებში მონაწილეობა არ მიუღია და არც გაზომილა სხვადასხვა გამოკითხვებით რეიტინგები ცალკეული პარტიების. მაგრამ თქვენ ამბობთ, რომ რეალურად არავინ არ იცის, როგორია ცალკეული პარტიის რეიტინგი. მაგრამ თუ შევხედავთ პარტიის წარმომადგენლების, პარტიის ლიდერების რეიტინგებს, მაშინ გადავხედოთ რეიტინგებს და ვნახავთ, როგორი შედეგებია, ვის აქვს ყველაზე მაღალი ნდობის რეიტინგი, ყველაზე მაღალი პოლიტიკური რეიტინგი პარტიების წარმომადგენლებს შორის, პარტიის ლიდერებს შორის. მე ვილაპარაკოთ რეიტინგებს. ეს ნამდვილად გაზომილია. რაც შეეხება პარტიის რეიტინგებს, ეს გაზომილი არ არის. დღეს ამაზე საუბარი არ არის მართებული. დღეს ჩვენ საუბრობთ სამომავლო თანამშრომლობაზე და 2016 წელზე. მე არ მგონია სწორი, რომ წინა საარჩევნო პერიოდში იმის ნაცვლად, რომ ჩვენ ველაპარაკებოდით ჩვენ სამომრჩევლოს, რომელთა 60% დღეს არ არის გადაწყვეტილი არ აქვს 60% ვის აძლევს ხმას, მით უმეტეს ასეთ პირობებში, მე არ მინდა მაგალითად, რომ პოლიტიკური პარტიები, მით უმეტეს კოალიცია, ვესაუბრებოდეთ ამ მრჩევლოს არა იმაზე, რაც მათ აწუხებს და რაც ჩვენს პროგრამაშია და როგორ ხედავთ ამ პრობლემების გადაჭრის გზებს, არამედ სულ ვიყოთ იმის მტკიცებაში, ვინ და რა ფორმით მიიღებს არჩევნებში მონაწილეობას. ჩვენ გვინდა, რომ წინა საარჩევნო პერიოდში იყოს სტაბილური გარემო იმ თვალსაზრისით, რომ ამ მრჩევლმა ზუსტად იცოდეს, რომელ პარტიას რა ტიპის შეთანხმება აქვს ერთმანეთთან, ხუთი პარტია იქნება თუ 6 თუ 4 თუ 3, არ არის საუბარი დღეს ჩვენ ამაზე ვერ ვისაუბრებთ. დღეს ვართ ხუთპარტიანი პარტიული კოალიცია, ორიენტირებული ვართ ერთად გასვლაზე საარჩევნოდ. თუ ეს იქნება მრავალპარტიული, როგორც პრემიერმა აღნიშნა, მაშინ ჩვენი ორპარტიული შეთანხმება, რაზეც დღეს არის საუბარი, გახდება დადასტურების საგანი სხვა პარტიებთან ერთად და განვიხილავთ. მაგრამ დღეს ორი პარტია შევხვდით ერთმანეთს, ორი უფლებამოსილი მხარე საკუთარ არი პარტიებიდან და ვისაუბრეთ მზაობაზე, რომ ვართ მზად. ეხლა შემდეგი პროცესი არის, რომ ჩვენ უნდა ვიმუშაოთ, ჩვენ უკვე ვმუშაობთ ამაზე. ჩვენს ხედვებზე და პრინციპებზე, რისთვის ვართ მზად, რა თემებზე უნდა შევთანხმდეთ, პასუხისგებლობები როგორ გადავინაწილოთ. ამას შემდეგ ეს უნდა იყოს ამომრჩევლობაში. როგორი უნდა იყოს პროცედურები, მაგალითად ურთიერთობის, როცა არის კრიზისი კოალიციაში, როცა არის ახალი გადაწყვეტილების მიღება საჭირო, რა ფორმით მიიღება ესეთი გადაწყვეტილება? დღეს ჩვენ არაფერი არ გვაქვს. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი გამოცდილება ურთიერთ თანამშრომლობის, ბევრი წარმატებული გადაწყვეტილება, ვიზა ლიბერალიზაცია, სხვა საკითხები, მაგრამ ჩვენ არ გვაქვს სამომავლოდ ისეთი ტიპის შეთანხმება, რომ არ იყოს მუდმივად შეკითხვები, როდესაც არის რაღაცა ტიპის კრიზისი, რჩება თუ არა რომელიმე პარტია კოალიციაში. გაბატონ ხათუნა, წინ როდესაც შეხვედრაზე მივდიოდით, მხოლოდ ერთი შეკითხვა ისმოდა. მხოლოდ ერთი. დატოვებს თუ არა რესპუბლიკური პარტია კოალიციას და ეს არაერთხელ გაისმის და არაერთხელ გვესმის ეს განცხადება და ეს შეკითხვები. კარგი იქნება, აუცილებელიც არის, ჩვენ თუ მივდივართ ევროპისკენ და ვზრუნავთ იმაზე, რომ კოალიცია გახდეს ევროპული უფრო ეფექტური თავისი თანამშრომლობით და გადაწყვეტილების მიღების პროცესით, არ მე ვფიქრობ, რომ ამაში გვეთანხმებიან ჩვენი პარტნიორები, იმიტომ რომ არაერთხელ გვისაუბრეთ და თანხმობა არის და მსაუბაც არის და მე ძალიან მიხარია, რომ პრემიერი არის ამისთვის მოწადინებული, რომ დროულად დავიწყოთ ამაზე მუშაობა. ჩვენ ვმუშაობთ, რომ ჩვენი ხედვები და პრინციპები ჩამოვაყალიბოთ. ქართული ოცნება თავის მხრივ, რა თქმა უნდა, საკუთარ შეხედულებებზე, პრინციპებზე და პასუხისგებლობებზე მოიმზადება, ასე ვთქვათ, ამ შეხვედრის და დაიწყო მოლაპარაკების პროცესი. გაბატონო ხათუნა, ხანგრძლივი პროცესი, მაგრამ მალე უნდა დაიწყოს. არის ცალკეა ურთიერთობა მთლიანად პარტიასთან და ცალკეა კიდევ, რა თქმა უნდა, კონკრეტულ პიროვნებებთან. თინახიდაშელის მიერ რუსთავიორში გაკეთებული განცხადების შემდეგ ის პრაქტიკულად შეგვიძლია, ასე ვთქვათ, დატუკსა პრემიერმა კვირიკაშვილმა თავისი განცხადებით. უნდა ველოდოთ თუ არა თავრობის იმგვარ გადახალისებას, რომლის შედეგადაც რესპუბლიკური პარტიის მინისტრები პორტფელებს დაკარგავენ? იყო თუ არა ამ თემაზე ირიბი საუბარი მაინც თქვენ შეხვედრაზე? ამ შეკითხვას მე მგონი პასუხი გაეცა მეორე დღესვე მთავრობის სტომაზე, როდესაც მთავრობის სტომა დაიწყო პრემიერმა განცხადებით, რომ ის ძალიან მნიშვნელოვნად თვლის რესპუბლიკური პარტიის და ქართული ოცნების თანამშრომლობას სამომავლოდ. ამ შეკითხვას პასუხი გაეცა. ჩვენ შეხვედრაზე, რა თქმა უნდა, ბევრ დეტალზე ვერ ვისაუბრებ, ეს იყო დახურული შეხვედრა, მაგრამ საუბარი, რომ ვინმეს
პოსტი არ შეენარჩუნებინა, ანუ ვიქნებოდი თუ არა სამომავლოდ, არ ყოფილა, ჩვენ არ გვისაუბრი ამაზე, დღეს ნათელია უკვე და ჩანს, რომ ცვლილებები მთავრობაში არ არის დაგეგმილი და არ განხორციელებულა და ვაგრძელებთ თანამშრომლობას, როგორც ამას ვაკეთებთ. კაპიტონ ხატუნა, გაჟღერდა ინფორმაცია თქვენს იცით ამის შესახებ, რომ იგეგმება შეხვედრა კვირიკაშვილსა და ბიძინა ივანიშვილს შორის. რესპუბლიკელებისა და ივანიშვილის შეხვედრა თუ იგეგმება, ან მისგან ნაიმე გამოხმაურება თუ ხო? მე არავითარი ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით არ მაქვს. მე წავიკითხე რამდენიმე სააგენტოზე ამ ტიპის ინფორმაცია, მაგრამ ამავე სააგენტოებზე სამწუხაროდ წავიკითხე ჩვენი შეხვედრის დეტალების ისეთი დამახინჯებული ვერსიები და ისეთი აბსოლუტური არარსებული ვითარების აღწერები, რომ ამიტომ ვერც მეორე ინფორმაციაზე გავაკეთებ ვერავითარ კომენტარს. მე ესეთი ინფორმაცია არ მაქვს. გასაგებია. დიდი მადლობა ქალბატონო ხატუნა, დიდი მადლობა, წარმატებას გისურვებთ. ხატუნა სამძერეს რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე გვერდებოდა პირდაპირ ეთერში.